viral de la schisurile tumța raga de la sa cartulul și pe care magali gata nebulie mucle de zalian beuri tradițiul de echel nahaus am video lives beuri muguia nebit și muguia teva da ucureps tres minda vila paracon sac mod anomaliur molinaze ciuens cartul realovașii. Didi Hani Vitsiro, ce nu, scherze mi-i divar, როგორც eri sa hemci poda sa zuga doveba. Oela, es algoritmi. Se mod se mulova magra. Aseti aškara da da stureba, rogorica. Am urit gestein, mo ismine, iseti oficial uri periscar, rogoricaris. Sa hemci pe ușișrobi, sam sahuris, uprosis, muadgile, vegat sabatia și mi aseti da da stureba armum ismenia im gumareobis, rașicu im copiebi. Pacti urad, am ca smat coara, nu de da gara caut. Da mucle de hlaruar, gawa grzelul la baraki, citi rebas gawa ketep, misim, nu, gamuslui dan, tu ravici, ehla, dida da hla. Magis prazebi, Socrate da Platonie, garam, ca uscat, ma, si treba ga uca tu smagram, imistui sro, nu, cat smaga igos, ra, vitareba și uart, ragața donis analizi aris, saciro, tunda zim brihoi, si crom, heli supleba și ghizi, scoda. Mă gled, asa, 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 gamovida, asa, ganat schadaro. Ჩვენიო დაჭერაო, ჩვენი ანუ ამ საკუთარ ამ ჩვენში გულისხმობს სახელმწიფოს რა. ჩვენი მიზანიო არ არისო ქვეყანაშიო აგენტების დაჭერაო რა. ჩვენი მიზანი არ არისო კონცერტები მოვაწყოთ. თუ არა ისეო გამოვლენილიო ძალიან ბევრი წერი და აგენტი არისო სახელმწიფოსიო რომელიცო ძირს უთხრისო ამ საზოგადოებასო, მაგრამო არაო რა, ჩვენო არავის არ ვიჭერთო ამ ტრებს და აგენტებსო და კონცერტს არ დგამთო და არ ვაწყობთო. Არ ვიცი ახლა ეს რა ვის გაუწია ამითი კონკურენცია რომ ტერს და მოღალატეს არა ნეიტრალებს, მაგრამ გულახდილად გეტყვით, მე პირადად დავრჩი შეშფოთებული. Ara, șeș potebuli da urci, imitoro. Rari, si ți asi Adamian ma tcoasro, me arapel sa roake etep, sa hemci po pirma, imis gulistui, sa cutali sam șublu, da sa hemci po Davicu, da is, sa hemci po evreu, ba Davicu, a romlis valde bule bacamak, vem sa huro, da viho, mis gurdze, esho arari se ragața, magazi is talam șrubeli, sa li sa hemci po ușrubeli, talam șrubeli, da atschadeps romi, me vici rahteba, cu egalnaș, vinar, interi. Vin utchris, am să zic adu ebas, zic magram, me arvici era am chals. Arari si ce ni cu echnis, ușiș proiebi, am să curi, tavari am ucat, me vici, specificuri, sa git hiari, zime, sa git hiari, beuri stui ceile, bartulad musa smeni da gasagoni, da gansa cu trebuie tam cu ira dilit magram. Sala parako sa git hiari, gata. Sala parako temari, se zimitoro. Ჩვენ ვიმყოფებით უსასტიკეს დროში, სადაც მოღალატე გველაპარაკება სახელმწიფო უცხებიდან, რომ და ამ წუთას მოგიყვებით ეგ ვინ არის, მაგრამ ამ ეს მისი გამოთქმა, რომელიც მარტო მას არ ეკუთვნის და იქ არის ლილუაშვილები, იქ არის ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი კადრები, იქ არის ძალიან ბევრი ელემენტი, რომელიც შენ გეუბნება დღეს მისი ენით, რომ ჩემი ქვეყნის მთავარი ამოცანა არ არის ქვეყნის მტრებზე ნადირობა და განეიტრალება. ამას გელაპარაკება შენ სახელმწიფო უშიშროების ერთ-ერთი უმაღლესი პერსონა, მოადგილე გელაპარაკება უშიშროების მინისტრის, რომ მე ვიცი ვინ არის აგენტი, მაგრამ მე არ ვიჭერ. Და ვინ არის აგენტი, რა როგორ ხდება მისი დეფინიცია? ეს არის ადამიანი, რომელიც მუშაობს სხვა ქვეყნის სპეცსამსახურზე და მუშაობს ხვისი ქვეყნის დაზვერვაზე, და დაზვერვა არ არის მარტო საქმიანობა, რომელიც შემოიფარგლება ინფორმაციის გაცვლით და ცენტრზე მიწოდებით, ხო? კონკრეტული ბენეფიტიდან, აგენტი და არ ყვი და რაღაც კიდე ის და არ ყვი. ბევრი სორტირება არსებობს. თანამშრომლების სპეცსამსახურის, რომელსაც საერთო ჯამში მოისაზრება ამ დომენის ქვეშ აგენტი, ხო, სახელი, ხო?
იმა შეიძლება დაავალონ დესტრუქცია შენი საზოგადოების და ქვეყნის ძინავდე. იმა შეიძლება დაავალონ саботаჟი, იმა შეიძლება ძალიან ბევრი რამე დაავალონ. და შენ წარმოიდგინე თურმე სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა და კონკრეტულად ასეთმა მაღალმა იერარქმა იცის ვინ მუშაობს უცხო ქვეყნის სახელმწიფოში, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. როგორ რაღაცა იცი, მან იცის ქვეყნის ძირგამომთხრელი საქმიანობით ვინ არის დაკავებული ქვეყანაში, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. იმიტომ რომ კონცერტებს არ დგამს. ასეთი როგორ გითხრათ, უარგუმენტო არგუმენტი მოკლებული ყველანაირ გონებრივ მსჯელობას, ყველანაირ რეალურ მსჯელობას. მე ვიწვი რომ არგუმენტი კრიმინალური. აქ ამ ადამიანს რო გაიპრაოს საკუთარ თავი და ვინ არის ეს ალექსანდრე ბატიაშვილი, ალბათ დასვამთ შეკითხვას, ხო? ბევრი იკითხავს ამას, ბევრი დაინტერესდება ამით, ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც თავს ამხელა უფლებას აძლევს, რომ განაცხადოს, რომ ქვეყანაში მოღალატეების ლეგალიზაციას ახდენს. პირიქით, თურმე, აკვირდება ამ ხალხს. ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ირაკლი ანასანიას ნაპარტიალი და ქართული ოცნების ამონარწყევ გარემოში გაღვივებული ნაზირალა. ან მოკლედ რო ვთქვათ ახლა რა, რო არ გავაკეთოთ დიდი ბელეტრისტიკა ვინ არის, ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ტიპი, რომელმაც ალასანიას პარტიის დაშლის შემდეგ გადმოსახლდა ქართულ ოცნებაში და გააგრძელა ცხოვრება. აი მე მაგალითად გეტყვით, მე ამ კაცით ვიყავი დაინტერესებული, რომელსაც როდესაც ამას თავდაცვის სამინისტროში ჰქონდა შეხება და ასე შემდეგ და ანგრევდა იქ ყველაფერს და როცა დავიწყე ორგანიზაციულად მე ამ კაცის ყოფის წესის შესწავლა რა, აღმოვაჩინე რომ მისი ცოლის სახელზე აკუმულირებულია უამრავი საბანკო ანგარიშები, სადაც არის ძალიან დიდი თანხები განთავსებული. აღმოჩენილია უამრავი ძვირადღირებული მანქანები რამოდენიმე. აღმოჩენილია რამოდენიმე ბინა, მათ შორის რომელსაც აქირავებს ის და იქიდან შემოსავლის წყაროები ჰქონდა. ტოჩკები ჰქონდა რა გაკეთებული. აა როგორც აქვს რა, იქ თავდაცვის მინისტრს ჰქონდა ესეთი რაღაცეები გაკეთებული, იზორიას აზერბაიჯანის თუ ირანის ელჩს ჰქონდა მიქირავებული ბინა და ხარ მე მამტყულებ მაშინ ძმაო მოგადგება და გეტყვის რა, ესეთი მორალია რა მაჩი. ხო იქ აღმოჩნდა რომ ფართები აქვს თურმე გაქირავებული მის ცოლს, ხო სავაჭრო ცენტრები, ფართები და ესეთი რაღაცეები და ну ასეთი ადამიანი რომლის ქონებაც რა თქმა უნდა არალეგალიზირებულია და დაუდასტურებელია სხვას ედავება აგენტობაზე და მამაძაღლობაზე რა. გაოცება შეიძლება. ეს არის ალექსანდრე ბატიაშვილი. ალიოშა ბატიაშვილი, იგივე ალეკო ბატიაშვილი რა. კაცი რომელიც ჯარისკაცებს სმეტანას პარავდა, არაჟანს პარავდა და ალასანიას პარტიაში მიქონდა ჯარისკაცების ლუკმა ალასანიას პარტიის წევრების გასაძღებად რა. და ეს ჩემზე კარგად არავინ არ იცის, რომ ასე იყო. ვიცნობდი მაგათ პარტიის წევრებს ძალიან კარგად. 2012 წლიდან მქონდა ისეთი ნაცნობობა, რომ რომივე და ნახე ეს სმეტანა დადებული იქ, აიგიო ალეკო მოგვართვაო, აგერ ბატიაშვილიმაო და ну ახლა ხო წარმოგიდგენიათ რა, ჯარს გაყიდის პარტიის გულისთვის და ახლა ასეთი კაცისთვის ცოტა მორალის ყანაირი რაღაცა არის რა. ქურდია რა, ქურდია. მეომრებზე მოპარული ფულით პარტიას აძღებდა და ამით იკავებდა თავის თავს იქ სადაც იყო. ახლა რა მინდა კიდე, ჩემო კარგებო და ჩემო საყვარელო ადამიანებო, რა ვთქვა, როგორც კი დავიწყე მე ამ ადამიანის რა თქვა ლუსტრირება საჯაროთ პრესაში, მე სხვადასხვა ძალიან მაშინ ძალიან აქტიური იყო გაზეთი, ბეჭდავდა ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა ვერან ვერ გვეპასუხებოდა, ამდენი ხანი ყველა შეეძლო, მაგრამ ჩემზე ვინმე რომ დაწეროს არასათანადო ფაქტი, იყო თანამდებობის პირი, დედას უტირებ იმას იმავე გაზეთში მივალ და მოვთხოვოს ვინ სად გამოგხმიანებია 1000 და 10000 ისა რა ქვია პუბლიკაცია მიცემული 1000 მეტი ხო მაინც არა. კაციშვილი ყველა იმალებოდა, ოღონდ რაღაცა არ მომხდარიყო ისეთი რეზონანსული, რომ ამათი საქმიანობა გამომჟღავნებულიყო. და ამას კითხულობდა მთელი საქართველოს რესპუბლიკის მასშტაბით. უბრალოდ არ ჰქონდა პატივისცემა საზოგადოებას, რომ და თავისი რწმენა არ ჰქონდა, რომ აი ესეთი ღალატი როცა გამოჩდება, ამაზე რეაქცია მისცეს. აი ეს იყო მათი ძალა, მტრების ძალა, ჩემო კარგებო და ჩემო ძვირფასო ადამიანებო. ერთადერთი მოხდა ის შავი მოქმედების წესი, საბჭოთა ბინძური კაგების წესი რა, ადამიანების მიგზავნის და მამაძაღლობის. ჩემთან ეს კობაია კობალაძე მოვიდა, ბევრჯერ მომიყოლია რა ამ ნაძირლის შესახებ, პუჩისტის და მამაძაღლის, ხო? აჰა, მაგის ამბებს არ ჩავყვები, ის კიდე სალკეთ სოდვის ბუკეტია რა, თავსო გმირად გვტენის, მაგრამ
პირველი რაც იყო და რაც მთხოვა ეს იყო რომ ალექსანდრე ობატიაშვილიო ჩვენი მეგობარი არისო და ჩვენი ახლობელი მე მეთქარი სანაური თქვენი მეგობარია კოცების აგერი იყო ალასანიას ტრაქში შემძვრალი და ყველა პროჭი გააპრავა 2008 წლის ომის მერე ვინც ნაცემა შეინახეს თავდაცვის სამინისტროში ყველა კრიმინალი და ყველა ცოდვის ჩამდენი ქართული ჯარის და ხალხის და საზოგადოების წინაშე მეტკიდა Arau, ce nu ariți eu, meuneba. Abar ariți meut, halim, meut, cola. Meu, miugzau, neu, mahacha, o să ghez mahacha, aici nabicioari, tam s-o veteranat cu tenis, cobaia, cobala, zis, trusikis sunira, ic, veteranta, samsahur și momușau e cal, tamar, molașul, stadza, haro, ce nișuili eu, nașuili e biari eu. Am asrocații cadreps, da? Imis gana pe lea, harul nogavi cu detme. Da, Imano გადმოიბირაო ეს ბატიაშვილი და ახლა ჩვენზე მუშაობს, აგერო კოცი გახდაო, ხო და. ბატიაშვილს მინდა მიმართო, შეყვერო, შე. შე ვიღაცა ჯერ კაცი რომ მახაჩას და ერქმავს, სახელად მახაზა თუბურეს, თუ ტრახაჩა, თუ ყლახაჩა. ჯერ იმის დედა შევეცი და მერე შენ დედა შევეცი, გამიგე? თქვენ ერთმანეთის დავერბოვკებულო ყლეებო, თქვენ ვის აგენტობაზე უნდა ილაბარაკოთ ქვეყანაში? Da, visul unde mă utharot, mi-o ziri. Tkveni de da șeveți, tkveni, da? Tkveni martla zir mosat hrelo, de da motnule. Guli mere, va, rau, rau, aset ragat sa zvisme. Turbi aman, ici, sahem ci poși, mușa obs, agenti vinari, vin mușa obs, am sa zuga două bizda sa zi, ne blasmara, arape sa rakete, pska mi ge, tactica conia am nairi, da? Meti halati, raga unda icos, ro, spet sam sa hurima, icis da arapel sa rakete. Scoata juri, zese, zari, umokme dobis, ertertic, oela ze seriozuli forma, ro, desas, spet sam sa hurima, icis, raunda gaketus, magram arapel sa rakete. Esari, mokme debis, oela ze seriozuli halati, oela ze seriozuli forma, ro, desas, ahuturuli, harzala uplebit, ta walde buleba, ca canon stina, zala uplebit, da arapel sa rakete. Analogiuri მოხდა mașinat, როდესაც Saakashvili ახდენდა revoluția Shevardnadze-ის დროს, spetsamsakhurma იცოდა ყველაფერი და არაფერი არ გააკეთა. Ესეც ღალატი იყო, რატო? Იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არ იყო. Დღეს რა ხდება? Ager katsi geubneba, me vitsi vina am kueqnis mteri, mara arabels ar vaketeb. Rato imiton ro politikuri neba ara, imistiro rame gaaketos. Aba igos politikuri neba Aleksandre Batiashvili, vigatsis ukanalshi randomi geritma izrdeba is ro ak datvlili imas qbilebit airebs. Aha, pactia, ra? Amati coneba, dider deba, eseni seriozul, finanțul, zlier de bian, amati șesad zleblobebi, ahce, sakartuelo și ragața, saocar, colosalul, simagleps, economicul, finanțul, simagleps, halhi ubedur deba. Rato, rato, da, isuț cu ecala, șen cu ecala și ro, modis, ise chiar modis, mi agenti varda, modiva, rischidul, suzrau coneba, șen cu ecala și izens samart liberului status. Ta mere ghisa xdeba, ik ta axten shen kveqanaze monitorings. Ai rogori ragatsa xdeba. Da es turme itsis aman, magram arapels araketebs da konsertebs aratsobs. Raga konserti unda dadga ushishruebis ministris moadgile khar shen deda shevesi Aleksandre Batiashvilis mimarta aketan ra. Kats romelsats tsesier sakhemtsiposhi orbats ar chaabarebnen, svadashoris batebze ar minda sheuratsoba vtkva, imito ro ertros istoriulad batebman romi gadaarchines dakcevos. Da, batebi, sakmaud gonieri, prinuele biari. Es vinaris, es idioti, da? Rogor sheileba ama sakhemtsipo ando, sakhemtsipo ushishroeba ando. Me, chemo kargebo, vitsi amadze momismenia, ushishroebis mokhsenebebi parlamentshi rotsa ketsteboda da tkuen monamortchis konda imis sashvaleba ro dastreboda ik am ganxileb, salamde mkonda amis sashvaleba da mishvebden mere sashvi ar daushves. Kvevid mere zan did saptxes tsarmovadgendi, imitoro turme ik ro kitkhobs usvamde im dakhurul shekhvedraze, kho es matvis problema iqo da ik tavmoqreli mashin Salome Zurabishvili 2018 tseli iqo es tavmoqreli es nadzirlebi qela ertad eseni ertad клубника რაც კონდათ გაკეთებული ხჯელობდნენ და იცინოდნენ და ხარხარებდნენ და მტკივნეული იყო ეს მარტო ჩემთვის და ჩემნაირი ადამიანებისთვის და რა გინდათ რა ვიცი რა უნდა კანტორად იყო ჩვეულებრივ ქცეული დაწყებული პარლამენტის და მთელი ამათი სახელმწიფოებრიობა არის თიხის ფეხებზე მდგარი კუშეტკა და მეტი არაფერი რა რაზე არის საუბარი და რაზე არის ლაპარაკი ხა
თუ ვინმე ნორმალურიაო, როგორ უნდა თქვა, იმ უშიშროების სამსახურში ბევრი ბევრი გამოვა და მეტყვის შენ ყველას ლანძღავ. თუ ყველას კი არ ლანძღავ, მაგრამ ასეთ ღალატს რო გაიგონებ, იმაზე кайს მთქმელი ქვეყნის მტერია და წარმონაწილე ამ უბედურების. ახლა გავრცელდა ეს უშიშროების ფაილები და ყველაფერთან ერთად რო ვკითხულობ, კიდე გულსატკელი რა არის, იცით? როგორი კადრები ყავთ მიღებული ამ უშიშროების სამინისტროში? ახლა ხო გააკეთეს ამგენმა უშიშროების აკადემია და რაღაცა ის ჯერ ვინ ეყოლებათ იქ ლექტორებად მიწვეული წარმომიდგენია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვინ ყავთ ახლა ამ ფაილებს რო უყურებ რა, კარფურის დაცვის თანამშრომელი. განათლება მისი ნოლი. გამოცდილება მხოლოდ კარფურში ყარაულად ყოფნა. მე კი არ ვამცირებ კარფურის თანამშრომელი. ყოველას თავის მისია სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში და ის ის უსაფრთხოებად ითვლება გარკვეული ეკონომიკური ბიზნესის. მაგასაც თავისი ცოდნა უნდა წესიერ ქვეყანაში ვერსად ვერ დაიწყებ მუშაობას, თუ შესაბამის კომპეტენცია არ აქვს დაგროვებული, მაგრამ რა უნდა ბიჭო კარფურის დაცვის თანამშრომელს სახელმწიფო უშიშროებაში? მაგრამ ამათი გაგებით უნდა, რატო უნდა, იცი? ადამიანი, რომელიც სახელმწიფოებრივად არის გაზრდილი, რომელსაც გავლილი აქვს უშიშროების აკადემია და იცის თუნდაც რას ნიშნავს და რას ემსახურება ოპერატიული თვალთვალი ადამიანზე, როგორი სანქციების შემდეგ ხდება ადამიანზე ოპერატიული აკიდება, მიცვალთვალება, მიყურადება, ტექნიკური საშუალებების გამოყენება. იმას ეს გააზრებული აქვს მთელი თავისი ცნობიერებით, იმას ეს ნასწავლი აქვს მეცნიერულ დონეზე. და ის თავის მორალში სუფთაა, რომ ემსახურება სამშობლოს და არა ვიღაცას, მაგრამ როდესაც შენ გადმოიყვანე კარფულის დაცვის თანამშრომელი და მიაჯაჭვე შენ სისტემას, რომელიც ცნობიერად არ არის იმ საქმესთან ახლოს, რომელსაც აკეთებს, ხო? იმას შენ იოლად ეუბნები, წადი და უთვალთვალე ვიღაცის ლოგინში რა ხდება. ასწავლე ის როგორ ხდება ტექნიკური საქმე იდეის გარეშე. და всё იმან არიცის, მე იმან არიცის როგორ მოუბრუნდეს საქმეს და იმას გონია რომ შეიძლება იმას გონია რომ სწორ საქმეს აკეთებს და უბანში მე გაგაშლის აკეთე ფურცეს და მე უშიშროების თანამშრომელი ვარ, ძმო, ა მანქანა ვერ დააყენე? მე რა ამას აქ იმ ადგილზე დაყენების უბრალოდ ბასლაინში სხვა რაღაცა მანქანამ რო გაიერო შეიძლება ჯარიმა, მაგრამ ამას აქ ძმაო გავლისუფლება, იმიტომ ოპერატიულ ზადანიაზე მიდის ბიჭი და ხელს ნუ შეუშლი. აი რა გვაქცევს? აი რა გუყავს? და გუყავს ის რომ აგერ ფაქტი რა, ჩვენი რეალობისა იზოლიამ თავისი დებილად გასაღებული ძმა, ვიღაცა დედამოწყნული კიტა იზოლია, გვეუბნება გიჟს მისცა ოპერატიული ცნობა, რომ ვიღაცა პოლიციის თანამშრომელს რო გაეჩერებიან და ეჯარიმებია ქუჩაში, აეწია ეს ოპერატიული ცნობა და ენახებია რომ უშიშროების თანამშრომელი ვარ და ხელი არ შემიშალო ჩემი ღონისძიების გატარებაში. არის რეალობაში ასეთი ცნობა, არსებობს ასეთი რეალია, მაგრამ რა უნდა და ამას იზორიას ძმის ხელში, რომელიც არანაირად სტრუქტურული უცხების თანამშრომელი არის, ხო? ერთადერთი მიზანი ამ ეგრეთ წოდებული სიკეთის გამოყენებისა და უпростоრად პრივილეგიისა იყო ის, რომ იყო იზორიას ძმა. მткиვა. ასეთი რაღაცეები რო ხდება, მე მткиვა და ზუსტად ასეთმა რაღაცეებმა ჩვენ მიგვიყვანა იქამდე, ის იქამდე მიგვიყვანა ჩვენ აქამდე, რომ კაცი გვეუბნება უშიშროების მინისტრის მოადგილე, ჩვენი მიზანი არაა აგენტების დაჭერა. ჩვენი მიზანი არ არის იმ ხალხის მოსპობა, რომელიც საქართველოს სიძლიერეს უთხრის ძირს, ანადგურებს, ალპობს და ნუ ძირავს. ჩვენ ამას გვეუბნებიან უკვე ოფიციალურად. და ძალიან მალე ჩვენ გვეტყვიან, რომ ჩვენ ზედმეტი ვართ ჩვენს ქვეყანაში, მე მითხრეს მაგალითად რა. გამარჯობა ჩემო კარგო. ყველას მივესალმები. მე მითხრეს, რომ შენ ხელს გვიშლი რა ჩვენი გაღწნელების კეთებაში და ალექი და წადი რა ქვეყნიდან რა. უამრავ ადამიანსაც ასე ეტყვიან. მე 5 წლის წინ მითხრეს ეს. გამაგებიეს თავდასხმით კვლელობის მცდელობით. და აღდი გითხრათ რა, შიშისთვის კი არ დამიტოვებია ჩემი სამშობლო. იმითო დამიტოვე ჩემი სამშობლო. ბევრი სიმართლე მელაპარაკა, რომ ბევრ გაუთვითცნობიერებელ ადამიანს, რომელიც ექცევა ამათი პროპაგანდის ქვეშ რა, კონოდა რეალური ცდომა. სიმართლეზე, რომელიც იმედის ტელევიზიით არ გადმოიცემა და არ გადმოიცემა რუსთავი ორით. ეს იყო ჩემი ბრძოლის მოტივი. აა ესენი მოგწამლავენ და მეორე დილას გადმოვა ეს კუზანოვა და გადმოვა ეს დინი ბადურაშვილი და გადმოვა ეს მეტრაკი ანრიჯოხაძე და გადმოგე აი ლაპარაკებს ხალხი მერე არის როგორი კაბა ეცვა და ნინის როგორი ნიფხავი შარვალი ეცვა. ეს გახდება საზოგადოების განხილვის თემა და რა ის რეალურად რა მდგომარეობაში ვიმყოფებ. ვინ გაპატიებს შენ ნებისმიერ რაშენებულ ქვეყანაში, ვინ გაპატიებს რომელიმე სახელმწიფო მოხელეს აპატიებენ იმას, რომ თქვას, რომ მე ვიცი აგენტის ადგილს, მაგრამ მე იმას ხელს არ ვკიდებ.
გამორიცხულია ხალხო, გამორიცხულია ხალხო. ისეთი სახელმწიფო მოხელე ინკვიზიციის ცეცხლზე დაიწება თანამდებობრივად, რომელიც ხალხს ეტყვის მე შენ ღალატობ პირში. Რა ბედი უნდა კონდეს ქართულ ოცნებას ამ ყველაფრის მერე, რომელიც ასეთ უპასუხისმგებლო ხელისუფლებას გტენის, რომელიც გეუბნება მე შენი, მე ვიცი ღალატი სად ხდება, მაგრამ მე ხელს არ ვკიდებ. მე ბევრჯერ გავიმეორებ ამას რა. მე ბევრჯერ გავიმეორებ. ერთადერთი ძალა ქართული ოცნების არის ის, რომ არ გააჩნია საზოგადოებას შემეცნების უნარი საკუთარი უსაფრთხოების რა, საკუთარი ზალის არ ის არ გააჩნია შეგრძნების უნარი რა. აი ეს მინდა მე რომ ვილაპარაკო, ეს მინდა ამაზე, მე მინდა რომ ძალიან დიდი საზოგადოებრივი განხილვები მოვაწყო, იქნებდა გამოფხიზლეთ ხალხო, იქნებდა მიუხვდეთ რაშია საქმე. ეს არის უსაფრთხოება, ჩვენი უსაფრთხოება, ქართული უსაფრთხოება ყველაზე სუსტი კავკასიაში, ყველაზე უმაქნისი, ყველაზე მდარე. აი სომხეთს რომ მოუნდეს დღეს 2 საათში თბილისში იქნება თავის შეერაღებული ძალებით. სომხეთი, რომელიც მიწასთან გაასწორა აზერბაიჯანმა. და დანარჩენი რა თქვა, ხა თურქეთს ჩვენ ვერ გაუმკლავდებით, ვერანაირად რუსეთზე ლაპარაკი ზედმეტი არის. ეს ხდება ქვეყანაში, სადაც თავდაცვის მინისტრს 8 შვილი ყავს და 1 შვილი სამხედრო სავალდებულო სამსახურში არ არის ნამყოფი. პატრიოტიზმის დეფიციტია. ესეთი რაღაცა ხდება მაშინ, როდესაც პოლიციის რაღაცნაირად გამხდარი, არ ვიცი, პოლკოვნიკი ვიცე, უცებ ახტება წოდებას, ჯერ ერთი ესეთი გადმოხტომა არ შეიძლება მოხდეს და უცებ შეერაღებულ ძალებში პოლიციელი, ვისიც ვიცე პოლკოვნიკი, ხდება ბრიგადის გენერალი, ვიღაცა ლელა ჩიქოვანი, რომელსაც ბანკების მეშვეობით დაყიდი აქ დაზალოგებული ქონება და რომელსაც უნდა მისი შვილი, რომელიც კარიერულად გამოზარდა, ჯარში არ ყოლია, ამერიკაში გაეშვა სამხედრო ატაშედ, მაგრამ სამხედროში არ იყო ამზაყური და ესეთი ფიქცია არ დაუშვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ სანქციებამდე. მე არ ვლაპარაკობ რომელი ქვეყანა კარგია, ცუდია, მეგობრულია და არსებობს რაღაცა სახელმწიფოებრივი ფორმები, რომელიც უნდა იქნას დაცული და რომელსაც უნდა სცეს სახელმწიფო ინსტიტუციამ პატივი, იმიტომ რომ სახელმწიფოში თუ მართავს ყველაფერს განსაკუთრებით წესრიგს და კანონს კონსტიტუცია, მაშინ იქ არჩება ადგილი ბანდების საკეთილდღეოდ. მაგრამ საქართველოში კონსტიტუციას ისეცვლიან, როგორც ტუალეტის ქაღალდისვებენ უკანალში და ეს მოედანი რჩება ამ ნაზირლებს და ეს გარემო არის ხელში მოქცეული ამ ნაზირლების და გვიმტკიცებენ, რომ ღალატი, რომელიც მოედინება ამათგან, ეს არის ნორმალური და ეს არის ჩვეულებრივი ფაქტორი და ჩვეულებრივი შემთხვევა. ძიმეა სათქმელად, მაგრამ ამას თუ დღეს შენ არ დაინახავ, ამაზე შენ თუ დღეს რეაქცია არ გექნება. აბა რაზე გექნება რეაქცია? აბა რაზე გექნება შეხედულება? იმაზე, რომ სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა მოაგროვოს ტროლაჟი, ტროლაჟი აგიხსნით რა არის, ადამიანები კომბერ კომპიუტერებთან დაждდეს და დღეში ლიმიტირებული კომენტარები წეროს არასასურველი ადამიანების გვერდებზე, იქნებიან ეს ნაცები, იქნებიან ეს პროლიბერასტული საზოგადოება, თუ იქნებიან თუნდაც ჩემნაირი ადამიანები, რომ რამენაირად ის ადამიანები, ვინც უსმენს და მიილტვის სიმართლისკენ, არ შეექმნეს იმის განცდა, რომ ქვეყანაში შეიძლება არსებობს ალტერნატიული სიმართლე და რეალობა. თუ ასე არის ეს და თუ ვინმე ძმაო სხვა პატრიოტიზმი აწუხებს, ხო? მაშინ რატო ხდება? მაშინ სხვანაირად რა. მე არ ვიცი ახლა აქედან, ახლა მისმენს, არ მისმენს, ალბათ მომისმენს, ალბათ ელენას მიუტანენ. კოცების ერთ-ერთი ის არის რა, მოტრფიალე ტიპი, ვიღაცა მასტერი. მე არ ვიცი ამ ბიჭის სახელი ვინა და სხვადასხვა რატომღაც შინაგანი განცდა, მაგრამ ცუდი კაცი არ უნდა იყოს ბუნებრივად. ნუ შეიძლება ადამიანი არის, მაგრამ ნუ სისტემა მოიტანა გახადა რა, ამათი თაყვანის მცემელი და არა აქ იმის უნარი, რომ ან სარგებელს ღებულობს, მაგრამ თვითონ შინაგანად ამჯერა, რომ ცუდი პიროვნება შეიძლება იყოს რა. და გამოაქვეყნა სურათი ამ ასახში შესულ კაცზე, არაფერს არ ვიტყვი და ახალგაზრდა გოგონა ლეიტენანტის წოდებით სამხედრო ფორმაში და სამხედრო პოლიცია აწერია ბეჯზე და ულოცავს რაღაცა კეთილსინდისიერი მოვალეობებისთვის შესრულებულ იმას, რა ქვია, მედალს თუ ჯილდოს. გავაკეთე კომენტარი სხვანაირად, ნუ ძირითადად არ ვაკეთებ არსად კომენტარებს, გავაკეთე კომენტარი.
რო შენ სად იყავი ახალგაზრდა კაცო, მე უთხარი რა. ალბათ პარიში რეპს მღეროდი მაშინ, იმიტომ სამხედრო სავალდებულო შენ არ აგაქო. ნამსახური, იმიტომ ყველა ვინ საქართველოს მოქალაქეების შესახებ ინფორმაცია ჩემთვის ცნობილია მეტნაკლებად, იმიტომ ორგანიზაციულად ამ ჯარის წესებს მე უდექი და ვიცი ვინ სად რა ბაზაზია ნამსახური. უმრავლეს შემთხვევაში ეს ყველაფერი ვიცი. შენო რა ბოროტულად რაში გჭირდებაო ამნაირ რაღაცების გაკეთება 200 კომენტარებს. ესე იგი, კითხვა თუ დაუსვი კაც რო შენ სად იყავი, რატომ არ ქონდა სურვილი გემსახურა ჯარში, ხო? როდესაც შენ გამოდიხარ და საზოგადოებასთან ლაპარაკობ და ვიღაცას ულოცავ რაღაცა წარმატებებს, ხო? სამხედრო წარმატებებს, ხო? ეს ყოფილა ჩაჯინება და ვიღაცის რაღაც. არა, არა, შემოგარგო. მე აუხსენი რომ პირველი თუ აქ საერთოდ ადამიანს წარმოდგენა, რომ რა არის სამხედრო პოლიცია, ხო? ესა ძალიან სპეციფიური დანაყოფ მე დღეს უსაფრთხოებაზე ვსაუბრობ. სამხედრო პოლიციაში რომ სამხედრო მოსამსახურე მიდის, იმას უნდა კონდეს ჯარის ყველა ინსტანცია მოთელილი. სახეობების და გვარეობების მიხედვით. რომ იმან შეძლოს ჯარისკაცის ქმედებაში და ზოგადად იმ რუტინაში, რასაც ქვია შეერაღებულ ძალებში მსახური, დანახვა პრობლემის და იმ პრობლემაში კიდე დანაშაულის. რომ ამის ინსპექტირება და სანქცირება მოახდინოს. ბიჭო, რა გააკეთა ამნაირი ჯერ ერთი ცხვირმოუხოცავმა ლაწირაკმა გოგომ? სად მიიღო ჯერ ლეიტენანტის წოდება, მე არ ვიცი და ნაკლებად მეეჭვება, რომ ადამიანმა ასე მარტივად სამხედრო პოლიციაში ამ წოდებით შეძლოს მსახური, ხო? და მერე მეორე დაისვა, ხო, ეს შეკითხვა, რომ ბუნებრივია, რომ რა გააკეთა ამნაირი ამ ცხვირმოუხოცავმა ლაწირაკმა, რა განსაკუთრებული სამსახურეობრივი ვალდებულებები შეასრულა, კეთილდღეობდა, რომ მედალი მიიღო მინისტრისგან. ამ ჩიქოვანისგან, რომელიც ესეც ალასანიას ნარწყევში გამოზრდილი ვიღაცა ნაბოზვარი უზით დღეს თავდაცვის მინისტრად. ბუნებრივია რა ეს შეკითხვები დაისმევა და მე რა თქმა უნდა ეს კომენტარის წაშალა. ეს არის პასუხი კოცების პროპაგანდიზმის და ეს არის კოცებთან დაახლოებული ტიპების პასუხი. თუ არ იცით რას ეხები, ჯობიანო შეეხებით რა. თუ ინვესტვის კეთილდღეობის და წარმატების მილოცვა გინდათ, გააკეთეთ პირანში რა. ჩვენ ნუდა გვაყლევებთ. ვისაც შეხება გვაქვს ამ სამყაროსთან, ამ ურთულეს გამოწვევებთან, რასაც ქვია ქვეყნის უსაფრთხოება, ნუ დამაჯერებთ, რომ რაღაცა ყველაფერი კარგად ხდება და ივენთათ ნუ აქციეთ, ბიჭო, ქვეყნის უსაფრთხოება რა. 8 მარტის დღე რო არის, ქალებს რო ულოცავენ და დედების დღე რო არის, რომ ყველა დედას უნდა მიულოცო, არ არის რა. შეერაღებულ ძალებში ფორმაციები, დაწინაურებები, ცუდად დაწინაურებულებო თქვენ, დაწინაურებები, მილოცვები, ესე არ ხდება, ესე არ არის და ივენთებად ნუ აქციეთ ეს ყველაფერი. თუ არა გამოგვივიდა კაცი და გვეუბნება, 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 რომ მე ვიცი სად ზის აგენტი და გაროჩი არ ვაკეთებ ამაზე რეაქციას რა. რა ვქნათ, ესე იგი, შეკითხვა მინდა დაუსვა იმ ბატიაშვილს, იმ უშიშროების მინისტრის მოადგილეს, რომელიც აცხადებს, რომ მე ვიცი სად არის აგენტი, მაგრამ ჩვენი დაჭერა სახელმწიფოსი მის თავარამოცანას არ წარმოადგენს. ანუ შენ იცი შეერაღებულ ძალებში აგენტი ვინ არის, მაგრამ შენ იმას არაკავებ, ხო? შენ იმას საშუალებას აძლევ, მოაგროვოს ინფორმაცია ჩვენი ქვეყნის შეერაღებული ძალების პოზიციების, მდგომარეობის, შიდა რესურსების, სუსტი წერტილების, საბრძოლო მზადყოფნის შესახებ, გადასცეს მტერს, შენ ეს იცი და შენ ამაზე არაფერს არაკეთებ? აი ესეთი ლეგიტიმური შეკითხვა, მე საქართველოს მოქალაქე ვარ, შენ დედა შევეცი ალექსანდრე ბატიაშვილო, მე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე, ვეტერანი. შენ შეიძლება არ მთვლიდე ვეტერანად, არც საქართველოს მოქალაქეთ, მაგრამ ბიჭო, ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ეს ასე არ არის, ხო? და გისვამ კითხვას, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ ამაზე რეაქცია რატო არ აგაქვს? მაშინ იმაზე დიდი მოღალატე, რომელიც შენ ხარ და შენი გუნდია და შენი მომყვანია, შენი რეკომენდაციის მომცემელია, არსებობს ვინმე? არ არსებობს. მთელი გუნდი თქვენ ბიძინა ივანიშვილისეული მოღალატეები ხართ, მტრები ხართ. თქვენ ადამიანს აი ესე რა ლობიოს რო სინჯავენ, ისე უსინჯავთ პოლიტიკურ გემოვნებას და თუ თქვენს ჩეიკაში არზის უტყნავთ დედის ტრაქს. ეს არის რეალობა, ეს არის ის მწარე რეალობა, რასაც ჩვენ ქართველები გაურბივართ. არ უნდა გავექცეთ ქართველებო ჩვენ ამას, არ უნდა ვემალებოდეთ ჩვენ ყოფას გეუბნებით. ჩვენ ეს მძიმე მდგომარეობამდე მიგვიყვანს, მოგსპობს, მოგდაგავს და გაგვანადგურებს.
დანარჩენი აგერ ახართ თქვენ, აგერ არის ის რეალობა, რაშიდაც ცხოვრობთ და გადაწყვიტეთ სად გინდა ცხოვრება. გამოფხიზლდით ამათი ურა პატრიოტიზმი კოჩების, რომლებიც მოიაზრება იმაში, რომ აი ნებისმიერ ქვეყანას დაუდგებით, ძმაო, წინ, ოღონდ ჩვენ სახელმწიფოს არავინ არ შეეხოს, ოღონ ჩვენ თავზე არ გადაგვიაროს, თუ მე ამერიკა ვინ ჩემი ფეხებია, გადაულეთ ჩვენ თავზე, ჩვენ კოცები ვართ, როცა შენ ქვეყნის გმირად იზრდები. აი ესეთი ლაიტ მოტივები რო აქვს რა, მონა უძახეს და დაუბადებულ ვარ რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი. აი ესეთ ბელეტრისტულ უადგილო შედარებებს რო ახდენენ თქვენ მონების სტატუსი, ვინ მოგცათ მონების სტატუსი? მონა შეიძლება ძალად იყოს დამორჩილებული და იმას ღირსება კონდეს. თქვენ სადა გაქვთ ღირსება? თქვენ სადა გაქვთ სინდისი, სადა გაქვთ ნამუსი, სადა გაქვთ? თქვენ მონები კი არა, თქვენ ნახართ ამებები, ერთუჯრედიანი ცხოველური წარმონაქმნის არსებები ხართ თქვენ. აი ეს არის რეალობა. ძალაუფლებაზე უზომოდ შეყვარებული ნაძირლები, რომლებსაც თქვენ გგონიათ, რომ ეს ნორმალურია. და როგორ მე სულ ლაპარაკობ იმაზე, როგორი უნდა იყოს საზოგადოება. ეს რო განაცხადა ბატიაშვილმა, ბატიაშვილის ცოლს, ბატიაშვილის შვილს, ბატიაშვილის დედას, ბატიაშვილის მამას იმ საზოგადოებაში, სადაც ცხოვრობს, შვიდად გავლის უნარი არ უნდა კონდეს. აი რამდენი ირინა, რამდენი გადაგიხადესო? აი მეტი შენი დედის მუტელი მოუთხარ, რამდენი დავით ნემსაძეს არავინ არაფერი არ გადაუხადა რა. აი ირინა, წადი და ბატიაშვილის ცოლს მოკითხე. უამრავი კარტები რო აქვს, სადაც უზარმაზარი ანგარიშები დებს, სადაც უზარმაზარი ქონება დებს, სადაც სახლებია, რომელსაც აქირავებს, სადაც მანქანებია ძვირადღირებული მიღებული. იმას მოკითხე, რამდენი გადაუხადეს ქვეყნის და სამშობლოს ღარაჩი, ირინა. აი ეგ არის სიმართლე. მე ახლა ამ იდიოტს კი არ უნდა ვეპასუხებოდე, ეს ჩემზე კი არ მოქმედებს, მაგრამ რა არის იცი, გული მткиვა რატო. აი ამაში უხდის სახელმწიფო უშიშროება ამ ნაძირალას ფულს, რომ შემოვიდეს და ესეთი ნარატივი გააავრცელოს რა. რა უნდა გადამიხადონ? შედედა მოთხრულო, ქვეყანა დავტოვე, თავზე დამესხით, ლამის მომკლეს, მამა გარდამეცვალა, გასვენებაში არ ვიყავ, მოსული და მე უნდა გადამიხადონ კიდე? აი ვიცი. თუ აი რას გეტყვი იცი, მოდი ასე გავაკეთოთ რა. ხო ბატიაშვილზე ვლაპარაკო. ავდგეთ, გამოიტანოს ბატიაშვილმა მისი ქონება, გამოიტანოს მისი ქონება, დადოს საჯაროდ ლუსტრაციით და მერე მოძებნეთ ჩემი ქონება და თუ ერთი ლარის ქონებაც იპოვით. მამაპაპისეული სახლი მაგ ერთი სოფელში და ნუ ახლა ის ჩემი შენაძენ ქონება და არ იცვლება რა. სხვის ჯიბეს თვლიო მე მეუბნება და ხო, ჯერ ერთი შევადაროთ რა ჩემი და ბატიაშვილის ქონება და მერე მეორე რა ხდება, იცი? აი იმ შეკითხვაზე სხვის ჯიბეს რო უთვლი რა. როდესაც ადამიანი მოდის სახელმწიფო პირად, ამხელა პირად, ხო, მისი ქონება უნდა იყოს ფილტრირებული და ლუსტრირებული რა. ეს არის ვალდებულება დემოკრატიული პროცესის, იმიტომ რომ საზოგადოებას არ გაუჩნდეს ეჭვი, რომ მას რამე სპარავ. და როდესაც ესეთ მოღალატეობრივ განცხადებებს აკეთებ და შენ ანგარიშზე ძალიან დიდი ქონება ტრიალებს, მანქანების, პირადი ბინების, რა ვიცი, მიწების, სავაჭრო ცენტრების სახით, ხო, მაშინ ჩდება ესეთი განცდა, რომ ეს ღალატის ფასად არის გაკეთებული. ხო, აი ეს არის რა, სხვის ჯიბეს კი არ ვთვლი. ჩემი ქვეყნის უშიშროების მინისტრის მოადგილის ჯიბეს ვთვლი რა და მე ვალდებული ვარ ესე იყოს, იმიტომ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ასე არის. აქ როგორ არის იცი? ერთი, ხო გიყვართ ამერიკული დემოკრატია? ხო გინდათ რომ იცხოვროთ საზოგადოების სიმაღლეებზე, კონდეთ ისეთი ხელფასები, პენსიები, დაფასება, შეგრძნება სამოქალაქო მდგომარეობა თქვენი კეთილდღეობის რა? გადახედეთ რა ხდება ადამიანებს, რომლებსაც ხელი წაუწდებოდა ესეთ რაღაცებზე, ხო? კარგავდნენ ყველაფერს, იმ ქონებას, რომელიც ლეგალურად და არალეგალურად დაუდასტურებელი ჰქონდა. და მე გეკითხები შენ, როდესაც ქვეყანაში 200 ლარია პენსია და ვეტერინი 7-დან 100 ლარამდე გაზარდეს და იმასაც არაძლევენ, თუ რაღაცა ვითომ ეგრეთ წოდებული მუშაობა დაიწყო, რატომ უნდა კონდეს ბადიაშვილს ამხელა შემოსავალი რა?
Rato unda condes? Risi gulistvis unda condes, an saidan unda condes? Martivad ismis e shekitva ra. Da eset shekitvas ro ar vsvamt chven kartvelebi ra, chven mdgomareobashi, kho? Imito ari ro mere premier ministris pensioner mamas aghmoachndeba 30000 euro imistvis ro charteri da ikiraos da sheshemdeg. Da me Batiashvili mogadgeba da gatvis imis konebas tu artvli, chem konebas rato tuli. Meč kho chveulebri am ქვეყანაში ვცხოვრობ და მე ერთ-ერთი ტიპი ვარ რომელიც ბიუჯეტს ჯარჯარცვავს ნორმალურია ხო? იმიტომ სხვაზე არა გაქვს პრეტენზია და ჩემზე გაქვს პრეტენზია. აა ესეთია თქვენი მორალი? მამა. მე კარგად ვცხოვრობ. სხვა სხვისი არ მინდა. მოდი, მოდი. წადი, წადი, წადი ჩიტებთან, წადი ჩიტებთან, წადი ჩიტებ. Mă cargat ცხოვრობ და სხვისი არ მინდა. Mă არ ვიცი ახლა. Ამ ახო აი ესეთ მე ამას ნამდვილი გითხრათ აი ამ ფრაზის შემდეგ რა ვიცი ვერ მივიჩნევ რაღაცა ეხლა დაალაგებულ ტიპად, იმიტომ მე კარგად ცხოვრობ სხვისი არ მინდა. ხო დაიკეთე ჯიგარო შენღობეში და იყავი შენღობეში და გააგრძელე შენღობეში ცხოვრება და რა ვიცი ახლა. Მე არა მაქვს შენზე ლაპარაკი კონკრეტულად რაც გინდა ისქენი. Რა ხდებაო? Tinatin unda ukuro am blogs atqoba tavidan ro gaigo ra xteba imito imito ro chvem laparagob dges saxemtsipo ushishroebis ministris muadgilis ganxadebaze romelmas tkva ro agentebi itsis vinari da aliches kveqanashi ai eseti raga ama aset ragatsaze laparagob tkven shegizliat mag temaze ari laparagot ar kondet gants da ar kondet urtiertoba mag sag me mag me seriozni protesti mag ro am ყველაფერთან მიმართებაში მქონდეს რეაქცია და ვაძლევ კიდევაც კაცო რეაქციაზე ამ ყველას თავისი საქმე აქვს რა მე მაქვს ჩემი საქმე და ამ საქმეს ვემსახურები всё ამის თქვა მინდო და მე და მე ვფიქრობ რომ პატიაშვილისთვის ნამეტანი დიდი პატივი იყო დღევანდელი გამოსვლა და პატიაშვილისთვის ნამეტანი დიდი პატივი იყო ამხელა ეთერის დათმობა და ზოგადად შევხედოთ რა და ზოგადად დავინახოთ კიდე რამდენი გამოხმაურება ექნება ამ ასეთ მოღალატეობრივი პოლიტიკის გაგრძელებას ქვეყანაში რა არასერიოზულია ეს არის ტანდემური ღალატი ეს არის ხიდის ჩატეხვა ჩვენი ქვეყნის საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის ცხოვრებისთვის იყავით ძალიან ფრთხილად იყავით ძალიან ფრთხილად იმიტომ დღეს თქვენ გეუბნებიან რომ ეს არის ლეგალური ღალატი რა ემსახურების ქვეყანასაც გინდა თქვენ არ დაგიჭერენ იმისთვის რომ მოღალატე ხართ რა აი ესეთი რეალია დადგა ჩვენს ყოფაში რა მე ყველას მოუწოდებ ვინც ნახავს ამ ვიდეო ბლოგს ვინც მოგვიანებით შეხედავს ვინც ახლა უყურებს რომ გამოიწეროს ჩემი ვიდეო არხი მე ამათ მიზან მიმართულად ვებრძვი ამაც ინა აღმდე გვიბრძვი მთელი რესურსით. მე სხვა რესურსი არ გამაჩნია თუ არა იმისა ვილაპარაკო სიმართლე, ამიტომ ერთადერთი შესაძლებლობა რაც მაქვს იმისი რომ მოუწოდო ხალხს იყვნენ მიდრეკილი სიმართლის მიმართ. ხო. ამიტომ გამოიწერეთ გლობალურად ვინ შეხედავთ ეს იქნება ერთადერთი ძალა იმისი რომ ამათ პროპაგანდას გავცეთ პასუხი. მე სხვა შესაძლებლობები არ გამაჩნია. გამაჩნია მხოლოდ ეს შესაძლებლობები. სიმართლით გავანადგურო ამათი პროპაგანდონისტური უბედურება რა. ეს ირინა, მოკლედ ბევრი თავისუფალი დრო მაქვს. იმხელა თავისუფალი დრო მაქვს, ირინა, იმხელა თავისუფალი დრო მაქვს, რომ შენ ყოველშოი შემთხვევაში და შენაირებს ჩემი ქვეყნის ღალატში ხელი შეგიშალოთ რა. თუ არა დამიჯერე რა, გაცილებით დაკავებული ვარ ვიდრე შენ ეს შეიძლება წარმოგედგინოს და შენაირი ადამიანები დემოკრატიულ სამყაროში, კაპიტალისტურ სამყაროში, სადაც ყველაფერი აწყობილია დროზე, ხო? ერთი საათი ვერ გაძლებენ ყველანაირ რესურსის გარეშე. არა, მე ჩემი ქვეყანა მიყვარს და ამიტომ ძალიან ბევრ დროს გამოვნახავ იმისთვის, რომ შენაირ მოღალატეებს ხელი შეუშალო ბატიაშვილის ტოტალური ღალატის მიერ კაპრავებაში რა, აი ამას გავაკეთებ ნამდვილად რა. ხო, ინახარ, ირინახარ თუ რას ირიცხარ რა ჩემთვის ერთი ისა, არც მაგი არა ხარ, შენ ხარ ტროლი, რომელსაც მინიჭებული აქვს სახელი და აგრძელებს ნარატივებს. ამიტომ
მე ვიცი რა თქვენი ქარხნის პრინციპი და ამ ტროლების ქარხნის პრინციპში რას ემსახურებით, რა საქმეს აკეთებთ, ეს ჩემთვის ძალიან კარგად არის ცნობილი სამწუხაროდ, რომ ამაში მიდის ქვეყნის რესურსები და ფული მიდის ამაში სერიოზული, კაცო, ხალხის ფული მიდის, გაჭირვებული ხალხის ფული მიდის ამ ყველაფერში და ამიტომ მიაქციეთ ამ ყველაფერს ყურადღება და ნუ დაუთმობთ რა თქვენ სამშობლოს სხვას რა. დავასრულეთ ჩემი ვიდეო გამოსვლა. გისურვებთ ყველას 7 კვირადილას და იყავით ფხიზლად იმისთვის, რომ თქვენი სამშობლო არ გახდეს სხვისი სამშობლო. კმაყოფილება.